გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს მე გასწავლით დათო კუთხაშვილი YouTube-ზე ნებისმიერი ვიდეოს ატვირთვას. ჯერ რა თქმა უნდა, წინა ვიდეოში მე გასწავლეთ, როგორ დარეგისტრირდეთ YouTube-ზე და შემდეგ ვიდეო როგორ ატვირთოთ. ესე იგი, მთავარ გვერდზე YouTube-ზე ვრჩებით, ოღონდ უნდა იყოთ თქვენივე მაილი ჩესული YouTube-ზე დარეგისტრირებული და ჩასწერის გვერდზე ვაჭერთ უფლებად. შევდივართ აქ, ვაჭერთ და აქ გამოგდებს ესეთ რაღაცას. მერე ვაწვევით აი აქ და ამოგვიგდებს დესქტოპის ფანჯარას. ესე იგი, აქ უნდა გქონდეს ვიდეო დაგდებული და ვაწვევით აქ, ვაწკაპუნებთ და ვტვირთავთ. ესე იგი ვაწერთ აქ, ეს ვიდეო მე გავაკეთე წინაზე, მე გავაკეთე. ესე იგი რეგისტრაცია YouTube-ზე იყო ეს ვიდეო რა. ეხლა რას ვაკეთებ? გავაკეთე. აი დავაწერე სახელი, YouTube-ის რეგისტრაცია დავაწერე, იმიტომ რომ აქ აღწერილია როგორ დავინსტალირებთ, როგორ რეგისტრაცია არის YouTube-ის საჭირო რომ მოხმარებელი გახდეთ YouTube-ის და მერე აქ ვაწერთ რაიმე კომენტარს, ვთქვათ ამ ვიდეოზე, აი მე მაგალითად ჩემ Facebook-ის გვერდზე გვერდის ლინკს დავწერ. შემდეგ ვაწვევთ აი აქ YouTube-ე, აი აქ, სადაც თქვენ დაწერთ ამ სახელს და იმათ, აქ არის თქვენი ლინკი მოცემული, როგორც ატვირთეთ ვიდეო და აი მოცემული ვიდეო. გამარჯობათ, მოგესალმებით. აი ესე ჩვეულებრივ და ატვირთულია უკვე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ზედმეტი კითხვებისთვის ან რაიმე კითხვებისთვის შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩემს გვერდზე. აი აქ ჩაწეროთ დათო კუთხაშვილი, შემოხვიდეთ აქ და იქ ჩამონათვალში იქნება ჩემი გვერდი Game Zone, ანუ თამაშების სფერო. და იქ მიეცით ლიკე და შეგიძლიათ აი აქ დაწეროთ ნებისმიერ კითხვა ან რაიმე თამაში, რომელიც თქვენ გსურთ, რომ ლინკი მოგწეროთ და ნებისმიერ თამაშით დაგეხმარებით. მადლობა ყურადღებისთვის.